მოგძებთ თემას და წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს, რომლის ცხოვრების წესი სწორედ რომ კარატეა. იგი გახლავთ კარატე დოს სიტორიუს ფედერაციის ცენტრის უფროსი დათო კოდუა. სპორტის ამ სახეობაში დათო ძალიან წარმატებული ადამიანია. ის თავად გვიამბობს დელეგაციის შესახებ, რომელიც 20 იანვრისთვის საქართველოს იაპონიიდან ესტუმრება. მშვიდობისა დათო. დიდი მადლობა, რომ ადრიანაც მოხვედი, თუმცა სპორტსმენი ადამიანისთვის ეს მიფიქროთ ძალიან ადვილი იქნებოდა. ეს პრობლემა არ იყო. მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის, პირველ რიგში მინდა გითხრათ. დიდი მადლობა თქვენ, რომ მოგზანდით და თუმცა დავიწყოთ აქტუალური თემიდან. 20 იანვრისთვის საქართველოში იაპონიიდან დელეგაცია ჩამოდის. მოდი ამ დელეგაციის შესახებ და ამ ვიზიტის შესახებ გვიამბეოდეს. დიახ, სიამოვნებით. ესე იგი, ჩამოდიან იაპონელები დელეგაცია, რა თქმა უნდა, ეს პირველ რიგში აუცილებელი მოყოლები ვარ ჩვენ, რომ ისინი ჩამოდიან, პატივი დაგვდეს, ასე ვთქვათ და მაგრამ ესე იგი საინტერესო ის ფაქტი არის, რომ ამ დელეგაციაში ბიზნესმენებიც არის, ესე იგი და როგორც ესე იგი სპორტსმენები, ისევე ბიზნესმენები ძალიან ამ შეხვედრას. და მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ფედერაცია ძალიან ესე იგი მომზადებული არის ამ შეხვედრისთვის. და რა ვიცი, აი ნახოთ, როგორ ჩაივლის დახვედრას მოუწყობთ, რასაკვირველია, კარგს ვეცდებით. შემდგომი ვიზიტი იაპონიაში ხომ არ გაქვთ დაგეგმილი პირიქით? სხვათაშორის გვაქვს, მაგრამ ეს შემდგომში, მანამდე კიდევ ესპანეთის მსოფლიო ჩემპიონატი გვაქვს და ამისათვისაც ვემზადებით. სხვათაშორის და ვინმე მგზავრება ამ ჩვენი ნაკრების წევრები, არ ვიცით ახლა რამდენი კაცით შემადგენლობა იქნება, მაგრამ ძირითადად რა ვიცი, კარგი, საკმაოდ კარგი სპორტსმენებს დავიყვანთ. ბირთვი კარგი იქნება, ასე ვთქვათ. ძალიან კარგი. და ზოგადად როგორი პირობებია საქართველოში სპორტის ამ სახეობაში, კარატეს რამდენი თავს ხელშეწყობა? ხელშეწყობა საკმაოდ პოპულარული არის, მინდა გითხრა ნეკამ, მაგრამ ხელშეწყობა არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ისეთი არა, რაც უნდა იყოს. სასურველი იქნება უკეთესი, რა თქმა უნდა. აი მე შემიძლია მაგალითები მოვიყვანეთ, შორსარწავალ რომ თავი ამბოგაბეზროთ. იგივე აზერბაიჯანი ავიღოთ, რუსეთს რო თავი დავანებოთ, საკმაოდ პოპულარულია იქაც, როგორც ჩვენთან, მაგრამ იქ უკვე სხვა დონეზე არის გადასული, თავრობის დონეზე არის აყვანილი ეს სპორტი. აი ჩვენთან მაგალითად ძიუდო ავიღოთ, ხო? და მოხარული ვარ, რომ ძიუდოში ასეთი წარმატებები არის და რა თქმა უნდა, ამაზე ორი აზრი არ არსებობს. იგივე შეგვიძლია თქვა კარატეზე, ოღონდ სასიხარულო ის იქნება, რომ თავრობამაც მიაქციოს ოდნავ პატარა ბიძგიმის ეს ამას ყურადღება გამახლოს ამას და წარმატებები რა თქმა უნდა იქნება. ამაზე მიგმოტეს, რომ უკვე როგორც აღნიშნე, ძალიან კარგი, მაგარ პროფესიული სპორტსმენები ყავს. მინდა გითხრათ, კი, ამას გარწმუნებთ. ძალიან კარგი. და თუ მოდი გაგვითხარი, თავად რამდენი წლის იყავი, როდესაც დაიწყე ვარჯიში, ეს ალბათ დაეხმარება იმ ადამიანებს, შენირჩევა, ვისაც ჯერ კიდევ პატარები არიან და სურთ რომ კარატეს დაეუფლონ. რომელი წლიდან არის სასურველი ეს ყველა? პირადად მე 8 წლიდან დავიწყე, თუმცა ეს რა ქვია, თვითონ იაპონიაში, საიდანაც ეს წესი და ეს სპორტი მომდინარეობს, იქ 4 წლიდან, თქვენ წარმოვიდგინეთ, 4 წლიდან ვარჯიშობენ და ესე აკაჟებენ თავიანთ ბავშვებს. ის ეჩვევა მე წლების განმავლობაში დისციპლინას, უფროსებთან მოქცევას, რა ვიცი, ადამიანურ ესეთ ჩვევებს, რომელიც ნებისმიერ ადამიანს, არა მარტო სპორტსმენს და კარატეს ახასიათებს, ნებისმიერ ადამიანს უნდა ახასიათებს. აქედან გამომდინარე ეს არა მარტო სპორტი არის, ეს ვიწრო ჩარჩოებში არ უნდა ჩავსვათ, ეს არის ხელოვნება, ეს არის რა ვიცი, ცხოვრების წესი. შემიძლია გითხრათ და რა ვიცი, მე ცხოვრებაში ძალიან გამომადგა. ასე რომ ყველას ვურჩევ, რომ დაიწყონ რაღაცა. ეს ჯანსაღი წესი, ცხოვრება არაჩვეულებრივი. ასე რომ 8 წლის ასაკში უკვე თავისუფლად შეგიძლიათ მიყვანოთ თქვენი ვაჟები და არა მარტო ვაჟები, ხო? გოგონებიც. გოგონებიც, კი, გოგონებიც. აქტიურობენ. მოდი ამის შესახებ გვიამბე, რამდენად მრავლად არიან მანდილოსნები კარატეს. არის საკმაოდ, კი, საკმაოდ, ესე იგი ბიჭებს ტოლს არ უდებენ, მინდა გითხრათ. საქართველოსში ვსაუბრობ, ხო? საქართველოსში ვსაუბრობ, კი, მინდა გითხრათ, რომ ჩემპიონებიც, მსოფლიო ჩემპიონებიც ყავთ, მარტო ჩვენ სტილში არ ვიძახეთ, თუმცა ჩვენ სტილშიც ახლა ბატონი მიხეილ ასათიანი არის ჩვენი პრეზიდენტი, ესე იგი მათი დამსახურება არის, რომ ჩვენი კარატე და ჩვენი ფედერაცია ფეხზე დადგა, მინდა გითხრათ და გოგოებიც და ბიჭებიც საკმაოდ სერიოზულ წინააღმდეგობას, ასე თუ შეიძლება ასე ითქვას, და კონკურენციას უწევენ სხვა ნებისმიერ ქვეყნის წარმომადგენლებს. ჩვენ გვყავს კიდე მსოფლიო პრიზიორები, როგორც ბიჭები, ასევე გოგონები. და მინდა გითხრათ, რომ ეს ძალთა თანაფარდობა ბიჭებში, გოგოებში არ გრძნობა, ესეთი არის უკვე. თვითონ მამაკაცები როგორ უყურებთ მანდილოსნებს, ესე იგი ყოველივეს როგორ აფასებთ? კარგად გამოსდით მათეს? საკმაოდ.
მინდა გითხრათ რომ არ ესე ინაჩუნებენ თავის სილამაზეს და სინაზეს ამავე დროს ძალიან სახიფათოები არის კაცების შემართებასაც იხდენენ ხო და თუ სიმართლე გითხარით ჩემთვის იაპონური სპორტი ხომ არის მაგრამ ჩემთვის ცოტა იაპონური გაგებით დოსიტორიუს აი რას ნიშნავს ფედერაციის თქვენი ესეთი სტილით არის ხომ კარატეს ესეთი განხრა კი მინდა გითხრათ კარატე დო თვითონ ნიშნავს ცარიელი ხელის გზას ეს თვითონ იაპონიაში მითხო ესე იგი ძველი დროიდან მოდის თვითონ ოკინავა კუნძულიდან მოდის მინდა გითხრათ და რა იყო ამისი არსი თქვათ იყო ესე იგი სამურაები იყვნენ მებრძოლები რომლებიც ესე იგი ხმლის უბადლო სტატებად ითვლებოდნენ ამათთან უწევდათ ამ ძირითადად გლეხები იყვნენ ამის შექმნელები და ეს იაპონელი გლეხები ძირითადად ხმლის დარების უფლება არ ჰქონდათ აქედან გამომდინარე შეიმუშავეს ეს ასე ვთქვათ ხელოვნება ანუ ბრძოლა ცარიელი ხელით იარაღის წინაშე წინააღმდეგ უფრო სწორად აქედან გამომდინარე ეს მე დაიხვეწა დროთა განმავლობაში და რა ვიცი ეს ისეთი ახლა თქვენ შეხედავთ როგორ პოპულარული არის ეს აქედან გამომდინარე ასეთი სიტუაცია არის რა ვიცი დათო აი მოგვიანვე ამ არაჩოლებრივი ნივთის შესახებ კატანა ასე ეწოდება მას იაპონურად ხო? დიახ, ფატაშურის ეს მოვიტანე ეს კატანა არის ნამდვილად ეს ქართულად ხმალი ვანახოთ მაყურებელსაც ხო? ძალიან ლამაზი ნაკეთობაა ხო? ძალიან მართალია სუვენირი არის ნეკა მაგრამ საკმაოდ საინტერესო ნივთი არის ახლა ბოლომდე მე ამას არ გამოვიტან, იმიტომ რომ თუ ბოლომდე გამოვიტან, მე ბრძოლას უნდა დაიწყო და არა, ძალიან ხო. არ გინდა. ხო, აქ არ გინდა კი ეს. მოგვიყევი ისტორია ამ კატანას ისტორია. კი ბატონო, ესე იგი, ძირითადად როგორც მოგახსენებთ, სამურაები ატარებდნენ და სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ ესე იგი, ამას დამსახურება უნდა საერთოდ ამის ტარებას, ხო? ტარებასაც და თუ ადამიანი არ იმსახურებს არ არსებობს რომ იაპონელმა ეს ასეთი ძვირფასი იარაღი თქვათ და დამსახურება როგორ უნდა მოვიპოვოთ დამსახურება აი უნდა დამიმსახუროთ ზემოთ აღნიშნული ხო აი ეს დისციპლინა ადამიანურობა აი ცხოვრების წესი თუნდაც და აი რა ვიცი რამდენად ადამიანი ვარგისი არის თუ შეიძლება ეს სიტყვა ვიხმარო ვარგისი არის თვითონ აი ცხოვრებაში თუ გამოადგება ეს თუნდაც სამშობლოს თუნდაც მეგობარს თუნდაც აუჭერში. ანუ ხოლმე კარატეს ეგრეთ წოდებული კანონების დაცვა არ არის აუცილებელი მისთვის, რომ ვატაროთ? კი, აი, ფართო გაგებით კარატე და აღმოსავლური ურთიერთობები მოიცავს ცხოვრების წესს. არა მარტო ის ვიწრო გაგება, რაც შეიძლება ეს სპორტი. სპორტი არის მარტო ერთი, ესე იგი, ერთი განხრა, ასე ვთქვათ, აი ამისი. ხო და ახლა მე მინდა გითხრა, რომ ეს პატარა ხმალი, ასე ვთქვათ, არის თავდაცვისათვის. ხო და ეს დიდი ხმალი არის თავდასხმისათვის. ამას კიდე მოყვება უფრო მცირე ხმალი, მაგრამ ეს თქვენ არ გჭირდებათ, იმიტომ რომ რადგან ეს ესენი ძალიან გჭირდება პრინციპში. ხო, ესენი გჭირდება თავდასხმა და თავდასხმა გასაგებია, მაგრამ ეს ესე იგი ხარაკირის დროს იკეთებენ, უფრო პატარა ხმალი არის, მაგრამ ხარაკირი ნიშნავს თვით ლიკვიდაციას, როცა შეურაცხყოფას მიაყენებენ და ვერ აიტანს, თქვათ სამურაი ან მებრძოლი, ხარაკირს იკეთებს, მაგრამ ამ შემთხვევაში თქვენ ეს არანაირად არ გჭირდებათ და ასე რომ არც მომიტანია. შეგიძლიათ იყოთ შვიდად. ძალიან საინტერესო ისტორია ქონია მოკლედ კატანას, ხო? კი, საკმაოდ საინტერესო ნივთია. და რატომ მოდი ვისაუბროთ ასევე თქვენი ფედერაციის მიღწევებზე დღესდღეობით? მე ვიცი რომ ძალიან ბევრი რამ კეთდება სასიკეთოდ კარატისათვის და იქნებ გვიანბავ. დიახ, ამის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს დიდი წვლილი მიუძღვით ძმებ ასათიანებს, ასათიანი ესე იგი მიხელ ასათიანი არის ჩვენი პრეზიდენტი, რომელიც ესე იგი ძალგონეს არიშურებს, რომ ჩვენი სპორტსმენები დადგნენ ფეხზე. იგივე ბატონი ვაჟა ბატონი ირაკლი რომელიც ახლა რუსეთში არის და რუსეთში მოღვაწეობს მაგრამ ძალიან აქტიურად გვეხმარება. ასევე მე ვისარგებლებ შემთხვევიდან მადლობა მინდა გადაუხადო კომპანია LBS რომელიც დირექტორიც არის ბატონი ლევან დავითულიანი ძალიან აქტიურად გვიდგას მხარში და რა ვიცი თუ მიბაძავენ კიდევ სხვა კომპანიები ძალიან დიდ მადლობელი ვიქნებით იმიტომ რომ ეს შრომა არ ჩაეყრებათ მათ ესე ფუჭად არ ჩაივლის. ნამდვილად ესე იგი რაც ჩემპიონატები ქონია ჩვენ სოფლიოში, ამერიკაში, მექსიკაში ეს სოფლიო ჩემპიონატები, ესე იგი ცარიელზე, ხელცარიელი არ დაბრუნებულვართ, ჩვენი ბიჭები და გოგონები ღირსეულად გამოდიოდნენ, მინდა გითხრათ, რა ვიცი, სოფლიოდან ჩამოვიტანეთ 5 მედალი, ამერიკიდან 12 მედალი ჩამოვიტანეთ, 2 ოქროსი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მონდავი წარმატება დაგროვა. დიახ, აი ბოლოს ჩამოვიტანეთ, იმაში ვიყავით მოსკოვში, ევრაზიის თასი ესე იგი მოვიგეთ, გუნდმა ჩამოიმსახურა და სპეციალურად ახლა დელეგაციის ერთ-ერთი წევრი მომარეს ტეცუო სატო მეშვიდე დანის ფლობელი არის შავი ქამარი მინდა გითხრათ და აი უშუალოდ მან გადმოგცა ეს თასი ჩვენ
და დიდი დასახურება არის, კი ბატონო, გეთანხმებით და ასე რომ ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ და წარმატებები გისურვოთ 20 რიცხვისთვის საქართველოს იაპონიიდან ძალიან მნიშვნელოვანი დელეგაცია ესტუმრება, რაც ალბათ მნიშვნელოვანი იქნება ნებისმიერი სპორტსმენისათვის, კარატეს სფეროში მოღვაწე სპორტსმენებისათვის და წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენი სტუდიის სტუმარი გახდათ ბატონი დათო კოდუა, კარატე დო სიტორიუს პრეს სამსახურის უფროსი.